გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გადაცემას გაუძღვები მე მარიამ ტაკიძე. ევროკომისარ ოლივერ ვარჰეის განცხადებით, საქართველოსა და ევროკავშირს შორის ელექტროენერგიის წყალქვეშა კაბელის პროექტი დაფინანსდება. გავრცელებული ინფორმაციით, შავი ზღვის სტრატეგიული წყალქვეშა გადამცემი ხაზი საქართველოს და სამხრეთ კავკასიის რეგიონსა და ასევე რუმინეთს დაუკავშირებს ერთმანეთს. ასევე რამდენიმე დღის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი Ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით ანაკლის პორტის სახელმწიფოს თანამონაწილეობით აშენდება. ამ თემებზე ასევე შეცვლილ გეოპოლიტიკურ მოცემულობასა და საქართველოს სტრატეგიულ პოტენციალზე საუბარს გავაგრძელებთ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტთან თორნიკე შარაშენიძესთან. მოგესალმებით, ბატონო თორნიკე. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Საუბარი უნდა დავიწყოთ ბოლო დღეებში გავრცელებული ცნობებით, რაც გულისხმობს საქართველოსა და ევროკავშირს შორის ელექტროენერგიის წყალქვეშა კაბელის პროექტის დაფინანსებას. Საუბარი დავიწყოთ როგორც ამ ცნობის ერთგვარად შინაარსობრივ ნაწილზე, თუ რას გულისხმობს ეს ელექტროენერგიის გადამცემი წყალქვეშა კაბელი და ასევე თუ რა როლი და ფუნქცია, რა როლსა და ფუნქციას შემატებს საქართველოს ეს სიახლე. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Ნუ მოიხსენებათ ახლა, ნუ ზოგადი პატარა შესავალი გავაკეთოთ. საქართველოს რესურსები საკმაოდ ღარიბი ქვეყანაა. Ჩვენი მთავარი სიმდრე არის ჩვენი გეოგრაფია და ესე ვთქვათ ადამიანური კაპიტალი. Და გეოგრაფიდან გამომდინარე საქართველოს, ჩვენ რო შევხედოთ ახლა უახლეს ისტორიას, საქართველოს გაძლიერდა და დაიბრუნა ფუნქციები და ესე ვთქვათ სოფლიო რუკაზე დაბრუნდა, მას შემდეგ რაც დაიწყო თავისი აი ამ პოტენციალის გამოყენება სწორედ. როცა გაკეთდა ბაქო-თბილისი J-Hub-ის პროექტი, განხორციელდა და ბაქო-თბილისი ერზენომის პროექტი. ორივე ეს პროექტებით არის მნიშვნელოვანი საქართველოს გავლით, მიედინება მსოფლიო ბაზარზე ნავთობიდან გაზი. ბაქო-თბილისი ერზენომი ჯერ კიდევ იმედია ბოლომდე გამოყენებული არის მისი პოტენციალი. მის მეშვეობით გაზი მიეწოდება, ნუ ჩვენ ტერიტორიის გავლით ხატი აზერბაიჯანის გაზი მიეწოდება ევროპას, საბერძნეთს და იტალიას. რა თქმა უნდა ეს ევროპის საკმარისია არის, მაგრამ საქართველოსთვის საკმარისია რომ საქართველოს შეიძინოს რაღაც სერიოზული პოტენციალი და ამით მაინც საქართველოს რაღაცნაირად მიებას ევროპას დასავლეთს გახდეს მისთვის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ პატარა სახელმწიფოს ყოველთვის ჭირდება რაღაცა ფუნქცია, რომ იყოს მნიშვნელოვანი დიდი თავის დიდი მეგობარი სახელმწიფოების პარტნიორებისთვის. Და თუ ამას დაემატება ახლა აი ახალი დამატებით ფუნქცია, ეს კაბელი, რომელთაც მოხდება ელექტრომომარაგების კაბელი, ეს კიდევ რა თქმა უნდა ჩვენს ფუნქციას ზრდი. Ჩვენი გავლით, ესე თქვათ, მიდის კაბელი დასავლეთისკენ, ხო? აი, ეს არის სწორედ ჩვენი კოზირი, რაც უნდა გამოიყენოთ ბოლომდე, იმიტომ რომ საქართველოს მეოსინებად ნუ მდებარეობს შავი ზღვის აქეთ, ბათუმში სკოლაც უკვე თითი და თქმა უნდა. Და ევროპა არის, გვინდა თუ არ გვინდა, ესე თქვათ, ჯერჯერობით შავი ზღვის იქით და ჩვენ ევროპაზე უნდა გავჭრათ აი ეს ხაზები სწორედ. Რა ვიცი, ეს იქნება მილსადენი თუ კაბელი თუ სხვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დაუკავშირდეთ მაქსიმალურად ეკონომიკური, ენერგეტიკული სავაჭრო ყველანაირი გზებით კორიდორებით უნდა დაუკავშირდეთ ევროპას. იმიტომ რომ ეს არ ამხოვოდ ესე თქო ეკონომიკურად არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ასევე პოლიტიკურად და უსაფრთხოების თვალსაზრისითაც. გამეორდები პატარა სახელმწიფოს, არ შეუძლია ესე მარტივად საკუთარი თავის დაცვა, მანდა შეიძინოს მნიშვნელოვანი ფუნქცია თავისი დიდი პარტნიორის სახელმწიფოების თვალში. გავხსენოთ ისევ და ისევ 90-იან წლებში საქართველოს იყო შეიძლება ითქვას თითქმის მიგდებული და აღორძინება ჩვენ ქვეყნის ისწრება მოგვიანებით, როცა ჩვენ ამ ფუნქციის გამოყენებას ვიწყებთ. Და ეს ფუნქცია არ დასრულებულა, ბოლომდე ამოწურული ცხადი არ არის. ბატონო თორნიკე, როგორც აღნიშნეთ, მნიშვნელოვანია როგორც ენერგეტიკული, ეკონომიკური, ასევე სხვადასხვა სტრატეგიული პროექტების ფარგლებში დაახლოება, დაკავშირება ევროკავშირთან და ასევე მეორე მხრივ მნიშვნელოვანია პოლიტიკური დაახლოებაც, როგორც ხშირად აღნიშნავენ. უნდა გადავიდეთ ერთგვარად ევროპის პარლამენტის ბოლო რეზოლუციასა და სანქციების დაწესების მოთხოვნის დოკუმენტზე ვისაუბროთ. რეზოლუციის შეფასება საინტერესოა თქვენი მხრიდან, ასევე თამდევი გამოხმაურებები და მიმდინარე პროცესების შორის კვეთა. ერთის მხრივ, როდესაც არის საქართველოს სატრანზიტო და სტრატეგიული პოტენციალის გამოყენების შესაძლებლობა და მეორე მხრივ, როგორია ქვეყნის შიგნით პოლიტიკური დისკურსი დასავლეთის მიმართ და როგორ აისახება ეს ყოველივე საქართველოს გზაზე ევროინტეგრაციისკენ.
ჩვენ გავაგრძელებთ ბატონ თორნიკესთან საუბარს. დასაწყისში ვსაუბრობდით ელექტროენერგიის წყალქვეშა კაბელის შესახებ, რომელიც სამხრეთ კავკასიას, შავ ზღვასა და ევროკავშირის ქვეყანას, კონკრეტულად რუმინეთს დაუკავშირებს ერთმანეთს. აღსანიშნავია, რომ ამ ინიციატივაზე საუბარი დაიწყო ჯერ კიდევ შემოდგომაზე ოქტომბრის თვეში. Თავდაპირველად საქართველოს სტუმრობდა აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი, შემდგომში ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფებოდა უნგრეთში ვიზიტით, ასევე რუმინეთთან იყო თემატური მოლაპარაკებები და უკვე რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ოფიციალური ცნობები, რომ ეს პროექტი დაფინანსდება და დაიწყება, ჩაეშვება, დააკავშირებს სამხრეთ კავკასიას, შავ ზღვასა და ევროკავშირის ქვეყნებს ერთმანეთთან, თუმცა ასევე ქვეყანაში არის სხვა პროექტები, რომელზეც გავაგრძელებთ აუცილებლად ჩვენ სტუმართან საუბარს. თუმცა უპირველეს ყოვლისა, რაც გვაინტერესებს ერთგვარად, ბატონო თორნიკე, როგორ გესმით ჩემი ხმა, შევამოწმოთ? იგი, ხა დაბრუნდა ხმამ. დიახ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთის მხრივ მნიშვნელოვანია სხვადასხვა პროექტით დაახლოება ევროკავშირთან, თუმცა ასევე საინტერესო სა პოლიტიკური დაახლოების კუთხითაც მიმოვიხილოთ, თუ რა ხდება პოლიტიკურ ველზე, პოლიტიკურ კლასში. ერთის მხრივ შევაფასოთ ევროპის პარლამენტის ბოლო რეზოლუცია და ასევე სანქციების დაწესების მოთხოვნის დოკუმენტი და როგორი კავშირი იკვეთება ამ პროცესებს შორის, როდესაც ერთის მხრივ საუბრობთ საქართველოს პოტენციალზე, სატრანზიტო დერეფნის გამოყენებაზე და მეორე მხრივ რა ხდება პოლიტიკურ ველზე და როგორია ზოგადად პოლიტიკური ნარატივი დასავლეთის და ევროკავშირის მიმართ? ხო, ნუ რაც შეეხება ფუნქციებს, ესე ვთქვათ, და კორიდორებს და პროექტებს, ამას ვერანაირ წაგვართმევს. ეს ალბათ განხორციელდება ყველა ვარიანტში, მე დარწმუნებული ვარ. ნუ რაც შეეხება ახლა სანქციებს საუბარს, ეს გამოწვეული არის მეხსენებად ქვეყანაში შექმნილი, ნუ მოდი ესე ვთქვათ, არასახარბიელო პოლიტიკური მდგომარეობით, რომელსაც ახლავს უამრავი სპეკულაცია, ემოციები და ასე შემდეგ. სანქციები დაწესებაზე თუ მიდგა საქმის სიტუაციაზე, მაგალითად ივანიშვილის წინააღმდეგ, ამას ევროპარლამენტი რა თქმა უნდა ვერ გააკეთებს. ამას აკეთებს უკვე აღმასრულებელი სტრუქტურები აკეთებენ და კონკრეტული მთავრობები და ასე შემდეგ. მაგრამ ამას შეიძლება კონკრეტული რაღაც საფუძველი. საფუძველი ხარ ის გამო დაადონ სანქციები. ივანიშვილზე არსებობს რა თქმა უნდა რაღაც შეკითხვები, მაგრამ საქმის როცა მიდგება, მას ვერ დაუმტკიცებს ვერავინ ესე მარტივად, რომ ერევა ქვეყნის საქმიანობაში და სიტყვაზე, როგორც ვალდებენ ხოლმე ოპონენტები, საქართველოს გადაახვევინა პროდასალური კურსიდან. ასე რომ ჯერჯერობით ეს ყველაფერი ჩება საუბრად, არანაირ ესე თქვა მარტივად, ესე თქვა მე მგონია ასეთ სანქციებამდე საქმე არ ვიღა, იმიტომ რომ სანქციებს როცა ადებენ, ამას ახლავს კონკრეტული მიზეზი, რომ ამ ადამიანმა რაღაცა დააშავა და რომ საშავებს სიტყვაზე ივანიშვილი, ნუ ამის ეჭვი შეიძლება პერს არ ბებს კონდეს, რა თქმა უნდა, ამის ამტკიცება ესე მარტივი არ არის. ეს ერთი, ხა მეორე კიდევ რა შეიძლება იქცეს საფუძვლად სანქციების დადებას, რომ აი რუსეთს ეხმარება ომში, ისი ბრალდება ხშირად გაიცემა, მაგრამ ამის მტკიცებულებას არანაირი არ ჩანს და ლოიკურადაც მე მგონი ეს არ იქნება, ესე თქვა, სწორი მსგავსი ბრალდების წამოყენება, იმიტომ რომ ბოლოს სხვა თორაფერი არ ჭირდება რუსეთს ეხლა ომში საქართველოს დახმარება არანაირად, რა ეხლა არ ვარ ჩვენ ეხლა რომც მოინდომოს ბერთვანი ქვეყნა საქართველოს თავრობა და აეხმაროს საქართველოს რუსეთს, არაფერში არ ჭირდება რუსეთს ეს დახმარება. ასე რომ ჯერჯერობით ეს არის რაღაც მოწოდებები, რომლებიც გამოწვეულია საქართველოსში არსებული ცუდი პირდაპირ თქვა პოლიტიკური მდგომარეობით, იმიტომ რომ ერთ-ერთი პრეზიდენტი ყოფილი ციხეშია, ეს სიტუაცია არც მას აბედნიერებს პირადად, არც მის მომხრეებს, მაგრამ ასევე არ აბედნიერებს არანაირად მართულ პარტიას, იმიტომ რომ მათ სულაც არ უნდა თავის დროზე სააკაშვილის აქ ჩამოსვლა ნამდვილად და როცა ეს სააკაშვილის წინააღმდეგ საქმეები აღიძრა, მე მგონი ეს მიზნითაც იყო გამოწვეული, რომ ის არ ჩამოსულიყო საქართველოში, მაგრამ მაინ ჩამოვიდა. როცა ჩამოვიდა, ნუ მე მოუხდათ მათაც ხადია სააკაშვილის დაპატიმრება, იმიტომ რომ ობროტება შორის ნაკლებად ნაერჩიათ. არ უნდა დაეპატიმრებიათ, არ უნდა დაეპატიმრებიათ, ხო? და აი ეს ხადია და ისიც იყო ლოიკური სწორი და ესე მოქცეული ხანდა. მე იმედი მაქვს, რომ ეს განიმუხტება ეს მდგომარეობა. მე პირადად მინდა რომ გაიყვან უცხოეთში, დაუშვან სამკურნალოდ უცხოეთში. მე პირადად ამას მივესალმე, მაგრამ ნუ აი თავრობას ალბათ თავის მოტივები აქვს. რო ეს არ გააკეთოს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ფიქრობენ ალბათ რომ როგორც კი წავა უცხოეთში ეგრევით განაახლებს თავის პოლიტიკურ საქმიანობას, განაახლებს თავის განცხადებებს და ზიანს მიაყენებს საქართველოს თავრობას და ასე შემდეგ.
Bătăun Tornike, ასევე როდესაც საუბრობთ ევროინტეგრაციის გზაზე და იმ მნიშვნელოვან პროექტებზე, პოტენციალზე, თქვენ აღნიშნეთ, რომ ამას ვერ ამინდა ვერაფერი წაართმევს ქვეყანას და ერთ-ერთი ქვეყნის პოტენციალის წარმოსაჩენად საუკუნოვან პროექტად იყო შეფასებული ანაკლიის პორტის პროექტს ვგულისხმობ, რომელიც წესით და რიგით, როდესაც დაიწყო მშენებლობა, უკვე ამ მოცემულობისთვის დიდი იყო შანსი, რომ დასრულებული იქნებოდა და ის უკვე შეძლებდა გემების მიღებას, თუმცა სამუშაოების დაწყებიდან მალევე ეს პროექტი განხეთქილებისა და პოლარიზების საგანი გახდა. ბუნებრივია, ჩვენ საუბრის დროს სამართლებრივ დეტალებში ვერ შევალთ, თუმცა მნიშვნელოვანია შევაფასოთ ასევე ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის პროექტის პორტის არსებობის მნიშვნელობა, რატომ ვერ მოხერხდა მისი ბოლომდე მიყვანა, რა ხელშემშრელი ფაქტორები იყო თქვენი შეფასებით და ერთგვარად ამ პერიოდის განმავლობაში და ამ შეცვლილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში რა დაკარგა საქართველომ ანაკლიის პროექტის ვერ განხორციელებით ამ ეტაპამდე? Ну, ამ პროექტს ახლა უამრავი რაღაცა სპეკულაცია და შეთქმულების თეორია. Мы пикрово проекти чайшал упро шида политикури დაპირისპირების გამო, ეხლა დეტალებში მანდამენც არ ჩაღრმავდები, მარტივი ესე თქვა და მის მიხვედრა რას გულისხო, გასაუბრეთ ვინ დგა იმ პროექტის უკან, ანაკლიის პროექტის უკან და აქვე სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ როგორც მე ახსოვს იმ კონსორციუმს, ანაკლიის კონსორციუმს, რამდენჯერმე გადაუვიდა ეს ბადურო მუეზი და გარედან დაფინანსება და ჩვენ მივდივართ აქ ყველაზე საინტერესო საკითხამდე. ვინ იყო მზადრო ჩაედო ანაკლიის პროექტში ფული? Მე დარწმუნებული ვარ машин серьёзно ამერიკულ კომპანიებს, რომელთა უკანაც მითუმეტეს თუ იდგებოდა ამერიკის თავრობა, რომ მოენდობებინათ ფული ჩადება ანაკლიის პროექტში, ეს განხორციელდებოდა საქართველოს თავრობას, რომ დაუშვათ, რომ მოენდობებინა პროექტის ჩაშლა, ამერიკას იგი წინააღმდეგობას ვერ გაუწევდა. როგორც ჩანს, იმ ეტაპზე ამერიკა არ იყო დაინტერესებული ისე სერიოზულად ამ პროექტით და სხვას ვის უნდა ჩაედო ფული, გავიხედ გამომხედოთ ალბათ ჩინეთს, ხო, იდეაში. და ჩაიშალა შესაბამისად ეს პროექტი იმ ეტაპზე, მითუმეტესო დაემატა ამას შიდა პოლიტიკური სამწუხაროდ ინტერესებით. რაც ახლა მოქმედებს ძალიან ხშირად ისეთი პროექტებზე, როგორც ანაკლია არის, ხო, რეალურად ესე აღმოჩნდა, რომ იმოქმედა ამაზე. და ყველაზე კარგი გამოსავალი პრინციპში არის სწორედ ის, რომ საქართველოს დარჩეს 51%, როგორც გაცხადდა ახლა ხან, ამ პროექტის, ანუ ეს პროექტი იყო საქართველოსი და ვერცერთმა ისე თქვა სხვა სახელმწიფო ვერ გამოაცხადოს პრეტენზია პროექტი მათია და ეს მოხსნის ყველა შიში და ყველა რაღაცა შესაძლო გართულებას, რომელიც შეიძლება არსებობდეს. Ну, идеальный вариант იქნება ცხადია 51% საქართველოს სახელმწიფოს დაარჩენი, რა ვიცი, ამერიკას, ავი, ინგლისს, გერმანიას, თურქეთს და ასე შემდეგ. ეს იქნება, რა თქმა უნდა, идеальный варианти. Ну, ცოტა ჩინეთსაც ავტომატს არ ეხება. საკონტროლო პაკეტი თუ არ იქნება, ამაში პრობლემას ვერ ხვდება ნამდვილად. ეს რაც ეხება იმას, რომ ეხლა უკრაინის ომმა გამოაჩინა ძალიან კარგად, რომ ეს პროექტი საჭიროა, ну, ეხლა როცა ეს პროექტი თავის დროზე დაიძრა და მე ნუმერე გაჩერდა დროებით, ეხლა მაშინ ვიწარმოვიდგენდა იმას, რაც დაtrialდებოდა უკრაინაში, ხო, ამის წარმოქმნა машин ყველაზე უფრო ცუცის მარში საბათ არ შეიძლება არავის მათ შორის არც უკრაინაში. შესაბამისად, ეხლა კი დგას ამ პროექტის საჭიროება უფრო აქტუალურია. მე სამწუხაროდ ვარაუდობ უკრაინაში ომი საკმაოდ სერიოზულად გაიწელება, მე გაიწელება, რა თქმა უნდა, ну, ესე მალი არ იქნება უკრაინის აღდგენაც. ასევე ალბათ რუსეთი იქნება კლავად საკმაოდ დიდხანს მოქცეული ეკონომიკურ პოლიტიკურ იზოლაციაში. შესაბამისად ამ პროექტის განხორციელება ცოტა გვიან იქნება, მაგრამ ბოლომდე დაგვიანებულებად არ იქნება, თუ მალევე დაიწყო მისი მშენებლობა და ეხლა თუ ჩაიდო ფული, ესეთ ეხლა 21 საუკუნეა და არ დაჭირდება მას ეხლა დიდი დრო არ დაჭირდება მაინდამაინც. როგორ თბილისის ქუჩებს ჭირდება ხოლმე დიდი დრო, ალბათ თქვენ ციცით, იმედი ამდენი ანაკლიის არ დაჭირდება. ბატონ თორნიკე, თქვენ აღნიშნეთ, რომ საუკეთესო ვარიანტი იქნება ეს 51%-იანი პროცენტი, როდესაც იქნება სახელმწიფოს და ვთქვათ 59%-ის მფლობელი სხვა წარმომადგენელი, თუმცა ამ იდეას და ინიციატივას გამოეხმაურნენ ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გუნდი და მსგავსად პროექტის მსგავსად განხორციელებას წარმატება არ უწერია მსგავსი შინაარსი
არსის შინა არსი გააჟღერეს. ერთგვარად საინტერესოა რა მოხდება თუ კი ამ შემთხვევაში ამ პირობებით ვერ განხორციელდება პროექტი. თქვენ აღნიშნეთ, რომ მოსალოდნელია ომი გაიწელოს, ასევე რუსეთის იზოლაცია ეკონომიკური მიმართულებით. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოახერხოს საქართველოს ამ შესაძლებლობის გამოყენება და ასევე თავდაპირველად როდესაც იყო პროექტზე მუშაობა, ერთგვარად ახსენებდნენ ხშირად რუსეთის და ჩინეთის ინტერესებს. ამ შემთხვევაში აშენების პროცესში თუ კი დაიწყება ანაკლიის პორტზე მუშაობა, როგორი დოზით იქნება რუსული საფრთხე მოსალოდნელი, ამაზეც რომ გითხრათ. ეხა პროექტის განხორციელების გამო ეხა უბრალოდ ომი დაიწყოს, ეს არ მგონია. მე საერთოდ არ ვიზიარებ იმ შეთქმულების თეორიას, ეს პროექტი ჩაიშალა თავის დროზე რუსეთის მხრიდან ზეწოლის გამო. ერთი მარტივი მიზეზის გამო არ ვიზიარებ. როცა რუსეთს არ აწყობს რაიმე, პირდაპირ ღიად იმუქრება ხოლმე. რუსეთი პირდაპირ ღიად იმუქრებოდა მაშინ, როცა დღის წესრიგში დადგა ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის პროექტის განხორციელების საკითხი. პირდაპირ ღია ტექსტებით იყო მუქარა. ეხა ანაკლიის პროექტის გამო მუქარა მეიქიდან არ მახსოვს, არანაირი სერიოზული განცხადება არ მახსოვს, არამხოლოდ ოფიციალური პირების, არამედ რა ვიცი, პოლიტოლოგების მხრიდანაც კი არ მახსოვს ამ ეტლის პროექტზე რამე კასრი განცხადება. შესაბამისად ეს ისე და ისე მე ვრჩები ჩემაზე, უფრო შიდა პოლიტიკურ თემებს შეეწირა და შეეწირა იმას, რომ ნუ ამ იმ ეტაპზე მე მგონი მანდამენტს ესეთი სერიოზული დაინტერესება ამერიკის მხრიდან შეიძლება არ იყო, იმიტომ რომ შეიძლება ელემენტარულად დაითვალეს და გავუსვათ მაშინ სხვა ვითარება იყო არ მიმდინარეობდა უნი უკრაინაში, შეიძლება დაითვალეს და თქოს რომ ეხლა ან იქნება ეს პროექტი მომგებიანი, ან არა, ან მოიღებს ჩადებულ ინვესტიციას, ან არა, და ამიტომაც გაჩერდა მით უმეტეს შეახსენებს ფოთის პორტში, ფოთის პორტის გაფართოება, ესე ვთქვათ, აპგრეიდში ჩაიდო მაშინ დიდი ველია, ხო ეს რეალობაც იდგა მაშინ. ბატონ თორნიკე, სამწუხაროდ ბოლოს არისმოდა კარგად, რაზე საუბრობდით? ფოთის პორტზე. ფოთის პორტში იმ პერიოდში სწორედ როცა ანაკლიის თემაზე მიდიოდა საუბარი და მუშაობა, როგორც მე ახსოვს, ერთ-ერთმა ამერიკულმა კორპორაციამ ფოთის პორტში ჩადო საკმაოდ დიდი ფული მის განახლებასა და ისე ვთქვათ გაფართოებაში. სამწუხაროდ კლავ ინტერნეტის ხარვეზის გამო ვერ დავუკავშირდით ბატონ თორნიკეს, საუბრობდით თორნიკე შარაშენიძესთან, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტთან, საქართველოს სატრანზიტო დერეფნისა და სტრატეგიული მნიშვნელობის პოტენციალის შესახებ. ახლა კი გაგაცნობთ შემდეგ თემას. პარლამენტის წევრები სახალხო დამცველის კანდიდატზე მოლაპარაკებებს ხვალ 16 დეკემბერს განაახლებენ სახალხო დამცველის არჩევის პროცესის გამჭვირვალობა და დამოუკიდებელი კანდიდატის დანიშვნა ევროკომისიის 12 მოთხოვნიდან ერთ-ერთია. აღნიშნულ პირობებშია ჩაწერილი ეფექტიანი სასამართლო სისტემა და მართლმსაჯულებაც. შესაბამისად მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს არამოსამართლე წევრების შერჩევის მიმართებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ჩვენ თემატური ინტერვიუ ჩავწერეთ გურო იმნაძესთან და რომელიც სწორედ ამ თემების მიმოხილვის შესახებ ამ ინტერვიუდან გავიგებთ. გურო, გამარჯობა. მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ იმ რამდენიმე პუნქტზე, საკითხზე, რაც მნიშვნელოვანია საქართველოს გზაზე ევროკავშირისკენ ერთგვარად, რადგანაც კანდიდატის სტატუსის მისაღებ გაწერილ 12 პუნქტში სწორედ ეს საკითხებიც არის მითითებული. და პირველი არის სახალხო დამცველის არჩევის პროცესი. სანამ უშუალოდ კონკრეტულად არჩევის პროცესზე ვისაუბრებთ, რამდენიმე დღის წინ ნინო ლომჯარიას ამოეწურა საქმიანობის 6-წლიანი ვადა და შეგვიძლია ერთგვარად სწორედ ამ საქმიანობის შესახებ საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რომ გაგვიზიაროთ, რითი იყო გამორჩეული და რა ტიპის საჯარო ფიგურასთან ასოცირდება ერთის მხრივ თქვენთვის, ასევე რა პრინციპებით ხელმძღვანელობდა ნინო ლომჯარია და მოახერხა თუ არა მწვავე პოლიტიკური პოლარიზების ფონზე საზოგადოების ნდობის მოპოვება, ამაზეც რომ გვესაუბროთ. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის და
am საკითხებისთვის საერთო დროის დათმობისთვის. Ხო, ნამდვილად ზოგადად სახალხო დამცველის ინსტიტუტი ბოლო წლებში თამამად შეიძლება ითქვას, რომ სამწუხაროდ ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუტი არის, რომელიც ახერხებდა გამართულად მუშაობას, ახერხებდა მასზე დაკისრებული კონსტიტუციურ სამართლებრივი ფუნქციების და მოვალეობების მეტნაკლებად პირნათლად შესრულებას და ეს უწყება პრინციპში დარჩა არსებითად პოლიტიკური მიკერძოების თუ პარტიული გავლენების მიღმა. Ამიტომაც ხო ბუნებრივი არის, რომ სახალხო დამცველის მიმართ კრიტიკაც ძალიან დიდი და მწვავე იყო მართველი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლების მხრიდან. ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია კონკრეტული საგნობრივი კრიტიკის პასუხად, რომელსაც აჟღერებდა ხოლმე სახალხო დამცველი სხვადასხვა ფორმატში, იქნებოდა ეს საპარლამენტო მოსმენები თუ სხვა ფორმატებში, იმის ნაცვლად, რომ ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლებს ეპასუხათ არგუმენტირებულად ამა თუ იმ ინსტიტუციაში თუ უფლებასთან დაკავშირებით რა რეაგირება აქვს ამ სახელმწიფოს, ჩვენ ვისმენდით პიროვნულად ნინო ლომჯარიაზე თავდასხმებს და თითქოს რაღაცნაირად რეალური პრობლემები გადადიოდა ხოლმე პიროვნულ თავდასხმებში. Საბედნიეროდ კარგი არის, რომ ირონულად ყოფილმა სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ გაუძლო ამ ტიპის ზეწოლებს და ზეწოლის ცდელობებს და ამისთვის აქაც ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობა ნამდვილად ეკუთვნის ნინო ლომჯარიას და მადლობა ეკუთვნის სახალხო დამცველის თითოეულ თანამშრომელს, აპარატის თითოეულ თანამშრომელს, რომლებმაც ამ წლების განმავლობაში ძალიან სერიოზული შრომა გასწიეს იმისთვის, რომ ადამიანის უფლებებზე ემუშავათ და სხვადასხვა ჯგუფების ინტერესები და უფლებები ყოფილიყო დაცული. თავად არჩევის პროცესზე დასაწყისისთვის რამდენიმე თვეა ჩვენ ვაკვირდებით სახალხო დამცველის არჩევის პროცესს, როგორ შეაფასებდით, რომ მიუყვეთ ეტაპობრივად კონკურსის გამოცხადებიდან დღემდე პერიოდს, მაგალითად რამდენად საგნობრივი იყო მსჯელობები კანდიდატებთან, როგორი იყო მათი კვალიფიკაცია და იყო თუ არა პროცესი პოლიტიკურად სრულფასოვანი? Ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ სახალხო დამცველის შერჩევის პროცესზე. Როგორც ვიცით ჩვენ, საზოგადოებას როგორც მოიხსენება, სპეციალურად ამ ჯერზე სახალხო დამცველის არჩევისთვის საქართველოს პარლამენტმა, მართულმა გუნდმა შეიმუშავა ერთჯერადი პროცედურა, რომლის ფარგლებშიც მოხდა კანდიდატების შეფასება კომისიის მიერ და შემდეგ უკვე მათთან ინდივიდუალური გასაუბრებები. Ნუ რა შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, არის ის, რომ ერთის მხრივ კარგია, რომ ეს პროცესი იყო უფრო მეტად ღია და რაღაც კრიტერიუმებს დაფუძნებული, თუმცა საერთო ლოგიკა აკლდა ამ პროცესს და ზოგადი შეჯამებისთვის შეიძლება ის ვთქვათ, რომ თითქოს იყო მცდელობები ხელისუფლების წარმომადგენლების და ხელისუფლების მხრიდან ზოგადად, რომ აქცენტი ამ საკითხის პოლიტიკური მხარიდან გადმოტანილი ყოფილიყო პროცედურულ ნაწილზე, პროცედურული კომპონენტების დახვეწაზე. ეს თავისთავად პროცედურების დახვეწაში ცუდი არაფერი არ არის, უბრალოდ როდესაც თითქოს არგუმენტს იმზადებს ხელისუფლება იმისთვის, რომ მეორე მომავალში მისაღები ცუდი პოლიტიკური გადაწყვეტილება გაამართლოს მოჩვენებითი პროცედურების გაუმჯობესებით, ეს არის სწორედ პრობლემა და ჩვენ ამის საფრთხეებს ვხედავთ, ხომ? როდესაც არავითარი პოლიტიკური მზაობა არ დაგვინახავს მართველი პოლიტიკური მართველი გუნდისგან, რომ ისინი მზადარიან მიიღონ გადაწყვეტილება საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესებისგან დამოუკიდებლად და ამის ნაცვლად პირიქით აქცენტი კეთდება უმდოდოდ პროცედურების გამართვაზე, ამაში ნამდვილად არის რისკები, რომ საბოლოო ჯამში კვლავაც შინაარსობრივად, ხარისხობრივად ცუდი პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღოს ხელისუფლებამ. Ну ეს ცუდი პოლიტიკური გადაწყვეტილება იმაში იქნება გამოხატული, რომ საბოლოოდ შეირჩევა კანდიდატი სახალხო დამცველის პოსტზე, რომელსაც არ აქვს ან მაღალი პროფესიული უნარჩვევები, ან რომლის პოლიტიკური მიუკერძოებლობის თაობაზე საზოგადოებაში არსებობს სერიოზული კითხვები. ჯერჯერობით ჩვენ რა განცხადებებსაც ვისმენთ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ისინი პრინციპში პირდაპირ თითქმის გამორიცხავენ, რომ აირჩევენ კანდიდატებს, რომლებიც წარადგინა ამ კონკურსში სამოქალაქო საზოგადოებამ, ხომ? საუბარი არის ნაზი ჯანეზაშვილზე, ანა აბაშიძესა და გიორგი ბურჯანაძეზე. ისინი ამბობენ, რომ
არც ერთი ეს კანდიდატი მათთვის მისაღები არ არის და რომ თითქოს ისინი არიან პოლიტიკურად ანგაჟირებული. გადაიდო კვლავ პარასკევისთვის შეხვედრა, შეთანხმება კანდიდატზე, ტექნიკური დეტალებიც რომ გაგვიზიაროთ, მაგალითად რა ვადაა მაქსიმუმი საჭირო იმისთვის რომ შეირჩეს სახალხო დამცველი და რა ხდება იმ შემთხვევაში თუ უახლოეს მომავალშიც ვერ შედგა თანხმობა. პრინციპში ეს ვადა უკვე გაშვებული აქვს პარლამენტს, იმიტომ რომ ყველა ანუ ახალი სახალხო დამცველი უნდა შეირჩეს მანამ სანამ მოქმედს გაუვა უფლებამოსილება, რომ შემდეგ უფლებამოსილების გასვლის შემდეგ პირდაპირ ჩაანაცვლოს ახალარჩეულმა ადამიანმა სახალხო დამცველი. ეს ვადა უკვე გასული არის, როგორც ვიცით, იმიტომ რომ ნინო ლომჯარიას რამდენიმე დღის წინ გაუვა უფლებამოსილების ვადა. რა შეიძლება ტექნიკურად შემდეგ რა ხდება უკვე რა კი სახალხო დამცველს გაუვიდა ვადა უკვე მის მოვალეობის შემსრულებელი არის უკვე სახალხო და მწველის პირველი მოადგილე და აი ამის უკვე რაიმე კონკრეტული ვადა არ არსებობს. პრინციპი განსაზღვრული ვადის თეორიულად შესაძლებელი არის რომ ჩვენ გვყავდეს სახალხო და მწველის მოვალეობის შემსრულებელი და ეს მოვალეობა შეასრულოს მოადგილემ ყოფილი სახალხო და მწველისა. რა შეიძლება უკვე პოლიტიკურ მხარეს და შეთანხმებას სწორედ ეს მოლაპარაკებების გაჭიანურება, მოლაპარაკებების დახურულ კარს მიმა წარმართვა და ბუნდოვანი პოზიციები პირველ რიგში ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ჩვენ გვაფიქრებინებს რომ ისინი არ არიან მზად კონსენსუსისთვის, ისინი არ არიან მზად კომპრომისისთვის პრინციპში, რომ ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით მიიღონ გადაწყვეტილება საზოგადოებრივი საჭიროებების მიხედვით. ეს გაჭიანურება პროცესების ნამდვილად ამას გვაფიქრებინებს, რაც ცალსახად არის შემაშფოთებელი საგანგაშო და მე ვისურვებდი ნამდვილად რომ უფრო ადრე მიიღო პარლამენტს ამ საკითხზე გადაწყვეტილება და უფრო ადრე მიღწეულიყო შეთანხმება მართლგუნცსა და საპარლამენტო ოპოზიციას შორის. გურა 12 პუნქტიან გეგმაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჩანაწერია ასევე სამართლიანი სასამართლო სისტემისა და მართლმსაჯულების შესახებ. უნდა გკითხოთ აუცილებლად იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მიმდინარეობს არამოსამართლე წევრების კანდიდატებთან გასაუბრება. აქაც ერთგვარად საყურადღებო პროცესებია და სოციალური სამართლიანობის ცენტრი აქტიურ რეჟიმში აკვირდება და მონაწილეობს ამ პროცესებში. დასაწყისისთვის ხაზი რომ გავუსვათ თავად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს უფლებამოსილებას, რამდენად მნიშვნელოვანი რგოლია ის სასამართლო ცხოვრების წარმართვაში. იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის უმნიშვნელოვანესი რგოლი მართლმსაჯულების სისტემაში, რადგან ამ უწყებას აქვს ძალიან სერიოზული ძალაუფლებები. სწორედ საბჭო იღებს გადაწყვეტილებას მოსამართლეების დანიშნვა გათავისუფლებაზე, დისციპლინირებაზე, დაწინაურებაზე და ბევრ სხვა პრინციპულ ფუნდამენტურ საკითხზე, ხომ? ამიტომაც საბჭოს შემადგენლობას და იმას თუ ვინ იქნებიან მისი წევრები აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ ვიცით რომ საბჭოს 15 წევრიდან 5 წევრი, რომელიც პარლამენტს უნდა ყავდეს დანიშნული ამ ორგანოს ში უკვე წელიწადზე მეტი არ არის დანიშნული და აი ახლა როდესაც 12 პუნქტიანი რეკომენდაცია შემუშავდა ევროკომისიის მიერ ერთ-ერთი საკითხი სწორედ ეს იყო ხაზგასმით რომ ხუთივე წევრი შერჩეულიყო დროულად და რაც თავარია შერჩეულიყო მერიტოკრატიულად ანუ პროფესიულ კრიტერიუმებზე დააყრდნობით და საბჭოში შესულიყვნენ ადამიანები, ვისი პოლიტიკური ნეიტრალიტეტის მიმართაც არ არსებობს კითხვები. სამწუხაროდ ეს პროცესი კიდევ უფრო პრობლემურად მიმდინარეობს პარლამენტში, იმიტომ რომ თითქოს არ არის პრიორიტეტული ეს საკითხი პოლიტიკოსებისთვის და ეს ეხება ოპოზიციას, უპირველეს ყოვლისა, სამწუხაროდ და ჩვენ ხედავთ, რომ კანდიდატებთან გასაუბრები მიდის იმ ფონზე, რომ ფაქტიურად არც პოლიტიკური და მე ვიტყოდი, არც საზოგადოებრივი, მაღალი საზოგადოებრივი მედია ინტერესი ამ საკითხის მიმართ არ არსებობს. მაშინ, როდესაც აი ამ უშუალოდ დღეს მიმავალმა პროცესებმა პარლამენტში და იმ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საბოლოო ჯამში პარლამენტი და ვის დანიშნავს საბჭოში, ძალიან სერიოზული გავლენა შეიძლება იქონიოს მომდევნო წლებში ქართულ მართლმსაჯულებას. ერთი საკითხი არის აქაც ხაზგასასმელი, რომ სახალხო დამცველის მსგავსად ამ შემთხვევაშიც საბჭოს კანდიდატ წევრებთან დაკავშირებითაც პარლამენტმა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს 3/5-ის უმრავლესობით. ანუ ქართულ ოცნებას ამ საკითხზეც არ აქვს გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღებისთვის საკმარისი ხმები. რაც კიდევ უფრო მეტად ზრდის მათ შორის ოპოზიციის პასუხისმგებლობასაც, რომ იყოს აქტიური ამ პროცესებში. რა ფაქტორებით არის განპირობებული, რომ სათანადო ადგილს ვერ იმსახურებს როგორც ერთის მხრივ ოპოზიციური პარტიებისთვის, ასევე
მედიის მიმართულებით და ასევე უშუალოდ როგორ მიმდინარეობს გასაუბრებების პროცესი ამ მხრივ, რისი თქმა შეგვიძლია. Შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ ძალიან შეზღუდული აქვს ოპოზიციის რესურსები, მათ შორის დეპუტატების რაოდენობა შეზღუდული არის, მათი დროითი რესურსი შეზღუდული არის, მაგრამ მაინც გონია, რომ ეს რესურსების შეზღუდულობა და დღეს წლის ბოლოს არსებული დატვირთული გრაფიკი მაინც არამართლებს იმ დეფიციტურ ყურადღებას, რომელიც ამ საკითხს აქვს ოპოზიციის მხრიდან. რაც შეეხება უშუალოდ გასაუბრებების პროცესს, ვიტყოდი, რომ აქ მეტნაკლებად შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი არის სახალხო დამცველის კანდიდატებსა და საპროს კანდიდატებს თან დაკავშირებით მიმდინარე გასაუბრებები. და ეს მსგავსება გამოიხატება იმაში, რომ პირველ რიგში ხელისუფლება არ არის ერთ ხელისუფლებას არ აქვს, ანუ საპარლამენტო უმრავლესობას არ აქვს ერთნაირი მიდგომები ყველა კანდიდატის მიმართ. ჩვენ ხედავთ, რომ არიან კანდიდატები, რომლების მიმართაც უფრო ლოიალური, უფრო მეგობრული გარემო არის შექმნილი ინტერვიუების დროს, გასაუბრების დროს, და არიან კანდიდატები, რომლებთან მიმართებითაც განსაკუთრებით კრიტიკული არის მართველი გუნდი, ცდილობს, რომ ბოლომდე ჩაეძიოს საკითხებს. რაც ძველი შეიძლება ეს Facebook პოსტი ამოუგდონ და იმაზე წავიდა საქმეების გარჩევა და ასე შემდეგ. ზოგადად ცხადია, ეს კრიტიკულობა ნებისმიერ კანდიდატის მიმართ საჭირო არის და სწორი არის, მაგრამ აუცილებელი არის, რომ ეს იყოს ერთგვაროვანი მიდგომები და არ ჩანდეს ძალიან ღია და მკაფიოდ სელექციურობა სხვადასხვა კანდიდატს შორის. გინდა იქნება ეს სახელისუფლებო პოლიტიკური პარტია თუ ოპოზიციური პარტია. Da, bolos ertkvarad ro shevajamot guro es ori mishnolovani protsesi mouvlena 12 pirobis kontekstit ertis mrov am shemtkhovashi ras shetsvlida da rogor shetsvlida uketesobisken politikuri partiebis rulfasovan chartuloba magalitat aramosamartle tsavrobis archevis protsesshi da meore mkhriv isevda isev rodisats saubrob sakhalkho damtsolis archevaze am mkhriv ra nabijebi unda gadaidgas ra aris პირველი ყოვლისა მნიშვნელოვანი. ხო, ერთია, რომ თვითონ პროცესისთვის არის უკეთესი ფართო პოლიტიკური ჩართულობა. იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა გქონდეს იმედი, რომ მხოლოდ ერთი პარტიის მიერ წარმართული პროცესი ექნება ნდობა საკმარის საზოგადოებაში და მეორე მხრივ ამა თუ იმ კანდიდატის ცოდნა დამოკიდებულების საკითხებისადმი სრულყოფილად გამოვლინდება, ხო? ამიტომაც აქვს საშუალება ოპოზიციას რო ეს კითხვები დასვას, შეამოწმოს კანდიდატების კვალიფიკაციაც და კეთილსინისიერებაც და ამ შესაძლებლობის არ გამოყენება პრინციპში არ გონია სწორი. მეორეს მხრივ თვითონ გადაწყვეტილების მიღების პროცესსაც არგებდა ასეთი მონაწილეობა და საბოლოო ჯამში თუ კი გადაწყვეტილება იქნება მიღებული კონსენსუსის საფუძველზე, რისი შანსიც მესმის, რომ ძალიან მცირე არის, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ხელისუფლების მხრიდან ყოველთვის ვხედავთ, რომ მათთვის მართლმსაჯულების როლი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დასაყრდენი ინსტრუმენტი და ისინი მინიმალურადაც არაპირებენ ამ გავლენის შესუსტებას სასამართლო როლზე, მაგრამ თუნდაც აი ამ დამოკიდებულების ხელისუფლების აი ამ დამოკიდებულების საჩვენებლად უკეთესი არის ამ პროცესებში ყოფნა და უფრო მეტად პრობლემის იდენტიფიცირება. ჩვენ ვამბობთ, რომ სახალხო დამცველის ინსტიტუტი არის ერთადერთი ინსტიტუტი, რომელიც პრინციპში ბოლომდე აი პოლიტიკური გემოვნებისგან დამოუკიდებლად მუშაობს, ხო, პოლიტიკური აფილიაციისგან დამოუკიდებლად. თუ კი ესეთი ინსტიტუტი აღარ დარჩება ქვეყანაში, ну კიდე უფრო მეტად იქნება ნდობის დეფიციტი სახელმწიფო წყვეების მიმართ, პოლიტიკის მიმართ, კიდევ უფრო მეტი გაუცხოვება იქნება, ხო, სხვადასხვა ჯგუფების მხრიდან, მიმდინარე პოლიტიკური მოვლენების კუთხით და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ, თუ კი თქვა, დამოუკიდებელი სახალხო დამცველი იქნება შერჩეული, ეს იქნება შეიძლება არა ვთქვა გარანტორი, მაგრამ ძალიან სერიოზული ნაბიჯი იმისთვის, რომ რაღაც ნდობის მიმართულებით გადაიდგას ნაბიჯები საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის. მეორეს მხრივ, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორისაც რაღაც კონსენსუსის კარგი პრეცედენტი იქნება ამისთვის. გურო, მადლობა დათმობილი დროისთვის და საკითხების მიმოხილვისთვის. მადლობა თქვენ. ახლა კი სამეცნიერო გარღვევის შესახებ ვისაუბრებთ. ისტორიაში პირველად თერმობირთვული შერწყმის რეაქციის შედეგად ენერგიის მიღება გახდა შესაძლებელი, თუ როგორ მიიღეს სუფთა ენერგია ხელოვნური მზისგან, ამ გზით მიღებული ენერგიის პოტენციალსა და ასევე მის გარდამტეხ როლზე ენერგო ინდუსტრიაში გვესაუბრება ხატია თორდუა. ხატია Nexonjis მთავარი რედაქტორია. გამარჯობა ხატია, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გამარჯობა მარიამ, მადლობა მოწვევისთვის.
ხატია, როგორ მიიღეს სუფთა ენერგია ხელოვნური მზისგან? საუბარი უნდა დავიწყოთ მოვლენის მნიშვნელობაზე, თუ რა მოხდა და რამდენად მნიშვნელოვანი ეპიზოდის მომსწრენი ვართ ყველანი და რამდენად უსაფრთხოა ასევე თერმობირთვული სინთეზი დედამიწაზე. Ფაქტობრივად მოხდა გარღვევა ენერგოინდუსტრიაში და სამეცნიერო სფეროშიც. 60 წელი უკვე ექსპერიმენტები მიმდინარეობს თერმობირთვული შერწყმის რეაქციების კუთხით, თუმცა სკეპტიკოსები წყავდა ამ ამბავს და ფიქრობდნენ, რომ ვერასდროს ვერ მიაღწევდა კაცობრიობა იმას, რომ დედამიწაზე გაგვემეორებინა ის რეაქცია, რაც უწყვეტად მიმდინარეობს ჩვენს მზესა თუ სხვა ვარსკვლავებში. შესაბამისად, ეს არის ძალიან დიდი ამბავი, იმ მხრივ, რომ ეს შეცვლის უკვე კაცობრიობის ბედს ახალ საფეხურზე ავდივარ, შეიძლება რომ ესეც კი ვთქვათ, იმდენად დიდი ამბავი არის აი ამ გარდამტეხი მომენტი, რომ მოხდა უკვე ეს. და შესაბამისად ეს შეცვლის როგორც იმას, როგორ მოვიხმართ ენერგიას და როგორ ზემოქმედებთ გარემოზე ამ ენერგიის მოხმარების წყალობით, ასევე შეცვლის ძალიან ბევრ რამეს საერთაშორისო ურთიერთობების კუთხითაც. აუცილებლად მიმოვიხილავთ ჩვენ ამ ნაწილს, როგორც ყოფით ცხოვრებაში, როგორ შეგვეხება თითოეულს, ასევე საერთაშორისო პოლიტიკის დონეზე, თუმცა ერთგვარად ასევე საინტერესო და მნიშვნელოვანი ნაწილია, როგორ ჩატარდა ექსპერიმენტი და სხვადასხვა ქვეყანაში პარალელურად ცდილობდნენ, როგორც ვიცით, სწორედ ამ შედეგის მიღწევას. საინტერესოა, სად, როდის და როგორ, რა პირობებში ჩატარდა ეს ექსპერიმენტი. ექსპერიმენტი ჩატარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ერთ-ერთ ლაბორატორიაში, რომელიც სპეციალურად იყო აგებული თერმობირთვული რეაქციებისთვის. იმ ხელა სიდიდის არის ეს ლაბორატორია, რომ ამბობენ, რომ სამ სტადიონს, საფეხბურთო სტადიონს ჩაიტევს. Და ექსპერიმენტი მიმდინარეობდა ორი, ის რა ქვია, წყალბადის იზოტოპის მეშვეობით, რომელზეც 192 ლაზერი დაასხივეს, მაღალ ენერგიაზე მომუშავე ლაზერი, მილიონობით გრადუსამდე გააცხელეს, რის შემდეგაც პლაზმური მდგომარეობა მიიღწა. ეს არის ის, რასაც თერმობირთვული სინთეზის რეაქტორებში 20-მდე ქვეყანაში მსოფლიოს მასშტაბით აკეთებენ. თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ყველაფერი წარიმართა განსხვავებულად. ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც ამ ინდუსტრიას თერმობირთვული სინთეზის კუთხით ვინც მუშაობს, მეცნიერებს ჰქონდათ, იყო ის, რომ კი აღწევდნენ ბირთვულ სინთეზს, მაგრამ შეუძლებელი იყო იმაზე მეტი ენერგიის წარმოქმნა, ვიდრე იხარჯებოდა ექსპერიმენტის მიმდინარეობისას. და სწორედ ეს იყო ამ ინდუსტრიაში მთავარი გამოწვევა, რომელსაც თითქმის 60 წელია, რაც ცდილობენ ეცნიერები, რომ დაძლიონ. და ნუ პირველად სწორედ აქ ამერიკის შეერთებულ შტატებში შეძლეს, რომ აი ეს გარდამტეხი ამბავი ეჩვენებინათ და დაიდასტურებინათ, რაც მთავარია სამეცნიერო, იმიტომ რომ ცოტა 5 დეკემბერს მოხდა ეს ექსპერიმენტი, 5 დეკემბერს ჩატარდა, თუმცა 13 დეკემბერს გავიგეთ ჩვენ უკვე ოფიციალურად გამომდინარე იქიდან, რომ სამეცნიერო სფეროში ასე არ უნდა დადასტურდეს, სხვადასხვა მონაცემთა ანალიზი უნდა ჩატარდეს, სხვადასხვა ალგორითმით და ასე შემდეგ უნდა დაადასტურონ სხვადასხვა საზომით, რომ ეს ნამდვილად მოხდა და ამის შემდეგ გაგვაგებინეს მოკლედ. ხატია, როგორც აღნიშნეთ, ეს არის ერთგვარად 60-წლიანი მსოფლიო ძალისხმევის კვლევის ექსპერიმენტების შედეგი და შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ ამ გზით მიღებული ენერგიის პოტენციალზე. ამ გზით მიღებული ენერგია არის სუფთა, ნულოვანი ემისიები, სათბურის აირების ნულოვანი ემისიები. ჩვენ ვიცით, რომ დღეს სათბურის აირების ემისიებში ყველაზე დიდი მოთამაშე და ყველაზე გადამწყვეტი მოთამაშე არის ენერგიის ინდუსტრია. იქნება ეს ნავთობის, გაზის, ელექტროენერგიის თუ სხვა ტიპის რესურსები. ენერგია არის ის რეალურად, რაც გამოძრავებს და რაც თანამედროვე სამყაროში ძალიან ბევრ რამეს წყვეტს, მათ შორის ენერგიაზეა დამოკიდებული ის, რომ ვიყენებთ ინტერნეტს, ჩვენი გადაადგილებაც ენერგიაზეა დამოკიდებული, ტრანსპორტირებაც და უამრავი სხვა რამ, მთელი ინდუსტრიებია ამ ყველაფერზე დაშენებული. შესაბამისად, ენერგია არის გული ამ ყველაფრის. თუმცა მიუხედავად აი ამ სარგებლისა, რომელსაც კაცობრიობა ენერგიის ინდუსტრიისგან იღებს, ძალიან დიდი საფრთხეები იქმნება გამომდინარე იქიდან, რომ სათბურის აირების ემისიაში ძალიან დიდ როლს თამაშობს და კლიმატის ცვლილების კუთხით ძალიან დიდ საფრთხეს ქვეყნის. ეს ნიშნავს იმას, რომ ვაჩქარებთ კლიმატის ცვლილებას, რაც კაცობრიობის ბედზე აისახება ძალიან დრამატულად.
იქნება ეს წყალდიდობები, ქარიშხლები, თუ საბოლოოდ უკვე პლანეტის ბედის გადაწყვეტაზე მეტი საუბარი თუ კი ესე გაგრძელდება. შესაბამისად, ჩვენ თუ შევძლებთ, რომ სუფთა ენერგია ვაწარმოოთ, ან ნულოვანი ემისიები და ამის პოტენციალი აქვს თერმობირთვული სინთეზის რეაქტორებს, ამ შემთხვევაში ჩვენ გავთავისუფლდებით აი ამ ერთგვარი, როგორ ვთქვა, დამნაშავის პოზიციისგან, იმის გამო, რომ ენერგიას მოვიხმართ, რომ პლანეტას ვაზიანებთ. მეორე მხრივ, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა იმ კუთხით, რომ ჩვენ შევძლებთ იმ რეაქციის დედამიწაზე გამეორებას, რომელიც ხდება ვარსკვლავების ბირთვებში. ეს ძალიან დიდი სამეცნიერო ამბავი არის და კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ადამიანი განვითარდა უკვე იმ დონემდე, რომ შეუძლია ამხელა მასშტაბებზე ისაუბროს და ისაუბროს უსაფრთხოდ. უსაფრთხოებაზე კითხეთ თავიდან და მე მგონი ვერ დავფარე საკითხი და ახლა ვიტყვი, რომ თერმობირთვული სინთეზი უსაფრთხო არის დედამიწაზე, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ცოტა იზოტოპი გამოიყენება განსხვავებით მზეებისგან, მზის ჩვენი მზისგან ხო ამ შემთხვევაში, და ეს პლაზმა გადაადგილდება ტოკამაკში ერთგვარი დონატის ფორმის მაგნიტებით რეგულირებულ მოწყობილობაში. თუ კი რომელიმე სტრუქტურა აი ამ მოწყობილობის გამოდის წყობრიდან, ეს რეაქცია წყდება, ნიშნავს, რომ ხელოვნური მზე თვითონ თავისი კონსტრუქციის, გარშემო არსებული კონსტრუქციის დაუზიანებლად ქრება. ყოველ შემთხვევაში იმ ტექნოლოგიით, რა ტექნოლოგიაც დღემდე გვაქვს და გამოგვიცდია, ეს ასე. გარდა ამისა, განსხვავებით ბირთვული რეაქტორებისგან, რომლებიც აქამდე ჩვენთვის ყოფილა ცნობილი, ჩერნობილი გვახსოვს ალბათ ძალიან ესე მწვავედ და ზაპოროჟიე მათ შორის, არ წარმოშობს ეს რეაქცია არანაირ ბირთვულ ნარჩენს, რადიოაქტიურ ნარჩენს, რომელიც შემდეგ დედამიწას ძალიან დიდ ზიანად უჯდება, ხო? ერთადერთი თანაპროდუქტი ამ რეაქციების არის ჰელიუმი, რომელიც არის ინერტული აირი და ძალიან სწრაფად გამოიყოფა გარემოსთვის ზიანის მიყენების გარეშე. ძალიან ერთგვარად დროული და მართლაც გადამწყვეტი შეიძლება იყოს ეს აღმოჩენა, როგორც აღნიშნე, რადგან სწორედ კლიმატურ ცვლილებებთან სხვა დადებით მხარეებთან ერთად კლიმატის ცვლილება აღნიშნე და ეს არის სწორედ ამ მსოფლიოს მდგრადი განვითარების მთავარ გეგმებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გადაიხედა ის საფრთხეები, ხერხები თუ ვისი შეცვლა შეგვიძლია ადამიანებს ყოველდღიურ ცხოვრებაში და შესაბამისად აი ამ თემასთან მიმართებით საინტერესოა თუ შეგვიძლია უკვე ამ ეტაპისთვის წინასწარ განსაზღვროთ, როგორ შეიძლება დარეგულირდეს კლიმატის ცვლილება საზიანოდ, რა თქმა უნდა, ადამიანებისთვის, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის შეჩერება და უფრო მეტად ჯანსაღი გარემოს შენარჩუნება. ძალიან ბევრი ნაბიჯი ამისთვის გადასადგმელი და მიმედის მომცემია ის მიღწევა, რაც გაკეთდა ახლა. მიუხედავად იმისა, რომ ეს რაღაც მოკლევად რამდენიმე წელში უკვე არ გვექნება ამ ენერგიისგან ის სარგებელი, რომელსაც მოველით. თუმცა მეცნიერებისთვის, ზოგადად ამ ხელა გლობალური თემებისთვის, როგორც კლიმატის ცვლილება არის, 20-30 წელიც მნიშვნელოვანია ხოლმე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან თვალსაჩინოა ის ცვლილება და ის საფრთხეები, რომელიც ელის დედამიწას იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ ამ ინდუსტრიულ მანქანას ადამიანის სახით იმ არ დავარეგულირებთ ისე, რომ ცოტა შედარებით ნაკლები ზიანი მიაყენოს გარემოს, ამის მიუხედავად ცოტა ხნის წინ იყო გაეროს კონფერენცია კლიმატის ცვლილების საკითხზე, სადაც ქვეყნები თანხმდებიან, აწერენ ხელს რაღაც კონკრეტულ შეთანხმებას. თუმცა იქაც ვერ მივიღეთ, ჩვენ და წლიდან წლამდე ვერ ვიღებთ ქმედით შეთანხმებას იმ კუთხით, რომ ეს მიმართულება ცოტათი შემსუბუქდეს და ქვეყნებმა, რომლებიც ინდუსტრიული ქვეყნები არიან, შედარებით მეტი პასუხისმგებლობა აიღონ საკუთარ თავებზე სათბურის აირების ემისების კუთხით. იმედის მომცემია ეს მიღწევა იმის გამო, რომ არ მოუწევთ უკვე ამ ქვეყნებს იმ შეთანხმებების ფარგლებში უკან დახევა, შეიძლება ითქვას იმდენად, და ენერგიას მოვიხმართ უკვე ისე, რომ არ მივაყენებთ გარემოს ზიანს.
Da, ხეთია შეჯამების სახით ასევე დასაწყისისთვის დასაწყისში როგორც აღნიშნე უკვე შეგვიძლია მიმოვიხილოთ ამ სუფთა ენერგიის დადებითი გავლენის შესახებ საუბარი როგორც ყოფით ცხოვრებაში ასევე რუსეთის ომმა უკრაინაში შეცვალა სრულიად გეოპოლიტიკური დღის წესრიგი და რაც ყველაზე ხშირად განმეორებადი და მნიშვნელოვანია ისევ და ისევ energodamoqidablobis sakitghi da mskavsi temebi am shemtkhovashi saertashoriso doneze ertis mkhiv rogor shegvekheba chven rigit adamianebs da meore mkhiv saertashoriso doneze ratsvlilobebis momtani ikneba amis prognozireba sheileba rtuli iqos magram akedanve chota როცა ვხედავთ ენერგოდამოუკიდებლობა ან ენერგოდამოუკიდებლობა ქვეყნებს საერთაშორისო დონეზე როგორ მართავს, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი მოთამაშე იქნება ეს ამბავი მომავალში იმაში თუ რა გადაწყვეტილებებს საერთაშორისო ურთიერთობების კუთხით მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ. ეს არის გარდა ამისა, ნუ რადიკალურად შეიცვლება ის თუ ქვეყნების და მოკლედ ვისაც ექნება ეს ტექნოლოგია და ვინც გაყიდის შეიძლება ესეც ითქვას ამ ტექნოლოგიას ის იქნება დომინანტი ენერგიის ბაზარზე იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ულიმიტო ენერგია ამ გზით მიღებული ენერგია არის სუფთა და პრაქტიკულად ულიმიტო და სწორედ ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ ესეთი რამ რა შეეხება აი მარტივ მაგალითებს ყოფით დონეზე ამის პროგნოზირება თუ შეგვიძლია მაგალითად ა რა შეცვლის ჩვენთვის ჯერ ძალიან ბევრი ეტაპია გასავლელი სანამ აი ამაზე დავიწყებთ ლაპარაკს. პირველ რაც ვთქვი დანაშაულის გრძნობისგან გავთავისუფლდებით ალბათ ის ადამიანები რომლებმაც ვიცით ენერგიის მოხმარებით რამდენად დიდ ზიანს ვაყენებთ გარემოს. და ხათი ეს რაც მნიშვნელოვანია პარალელურად გაერთიანება შეგვიძლია აი რამდენ ხანში შევძლებთ რეალურად ამ პროცესის გამოყენებას მოხმარებადი ენერგიის გამოსამუშავებლად. შეგვიძლია დავყოთ ესე 5 დეკემბრამდე და 5 დეკემბრის შემდეგ ამ ინდუსტრიაში 5 დეკემბრამდე ამბობდნენ რომ უკვე რეალიზებადი თერმობირთვული სინთეზისგან მიღებული ენერგია გვექნებოდა 2030-იან წლებში. აი ამის გარდამტეხი მომენტი ამას კიდევ ერთხელ ადასტურებს. სპეციალისტები ახლა ფიქრობენ იმაზე თუ რა არის საჭირო იმისათვის რომ კომერციალიზდეს ეს ყველაფერი და ძალიან დიდი გზაა გასავლელი, იმიტომ რომ 3 მეგაჯოული ენერგიის გამოყოფა არ არის დიდი რამ ამ შემთხვევაში, უბრალოდ ეს არის ექსპერიმენტი, რომლის გარდამტეხი ექსპერიმენტი, ხო? ეს ახლა უნდა ეცადონ მასშტაბების გაზრდას, უნდა ეცადონ შესაბამის ინფრასტრუქტურის შენებას, იქნება ეს ელექტროსადგურები თუ სხვა ტიპის ნაგებობები საჭიროა, როგორც სამეცნიერო ესე ტექნოლოგიური ძალისხმევა ამ კუთხით ძალიან ბევრი გამოწვევა არსებობს და როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, შეიძლება იყოს მომდევნო 20-30 წელში მაქსიმუმ, როცა ჩვენ უკვე შევძლებთ შევეხოთ და გამოვიყენოთ ყოველდღიურობაში თერმობირთვული სინთეზისგან მიღებული სუფთა ენერგია. დიდი მადლობა ხატია თემაზე საუბრისთვის. ხატია თორდუა NextOnJS მთავარი რედაქტორი გვესაუბრებოდა გარდამტეხ ექსპერიმენტზე ენერგოინდუსტრიაში. დღეს ეს იყო გადაცემის ბოლო ჰეშტეგი. უკვე შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე დაბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის.